მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დღეს გიორგობა არის, გილოცავთ გიორგობას. ჯანმრთელს ამოყევი ქუთაისში, ჩოხოსნათა შეკრება არის 25 წლის თავი არის. ძალიან კარგი რაღაცეები უნდა შემოგთავაზოთ. მე არა, მაგრამ ჯენკოს არ ხსნ, ვისაც ნანახი არ გაქვს. გადადით და ჯენკოს უდებს ლოგი, ა? ქუთაისში ჩოხოსნების შეკრება და ასე შემდეგ და ასე რომ გადაბრძანდით და ნახეთ. მე შემოგთავაზებ სულ სხვა ვლოგს. პირველი იქნება ჩემს არ ხსნ ესეთი ვლოგი დღეს, იმიტომ რომ მე ვიღებ ჩემით ჯენგოს დამეხმარება იქ რაღაც მომენტებში გადამიღებს რაღაცე კადრებს და ანუ პროფესიონალურად არ მყავს არავინ გვერდით მდგომი ეხა ისეთი ადამიანი რომ აი პროფესიონალური გიორგი ჩვენ პროფესიონალური არა ჩემ მაგას არ გულის ხო ანუ კამერით და რაღაცეებით და პეტრიჩკებით და მთელი თემებით არ იმას შვები რა დღეს ესე გადავწყვიტე რომ ექსპრონტად ქუთაისში ძალიან მაგარი რაღაცა გამეკეთებია რა მო უცხო გზაში მოიფიქრე დამეთანხმება ჯენგო ამას ხო ესე იგი ბაზარი არა გზაში მოიფიქრე უცხო ისე და სად ხაჯალიაზე ვიყავ ხო რა ხაჯალია იქეთაა ბათუმის შე საჯავახო სუმერევა ხო და ანუ გადავწყვიტე ესე ექსპრონტად ჩამოვედი ქუთაისში ეხა მივდივართ ხიარული ფუტკარი ავიყვანეთ აგერ წინ ნახე აფე ოსი სეპარატისტები თვითონ ისე თქვი რომ ჩოხოსნები ქუთაისში ისიღი იგი ნაცონი მინა ხო და ჩოხოსნების შეკრება არის დღეს ქუთაისში რა გიორგობასთან დაკავშირებით და ძალიან კარგი რაღაცეები ხდება და მერე ჩოხოსნების შეკრების მერე რაღაცა ჩვენ ის რაც ჩემს ადამიანებს და მაყურებელს სიამოვნებს YouTube-ის მაყურებელებო მე თქვენ ძალიან მიყვარხართ და ძალიან გაფასებთ იმიტომ რომ კარგი ადამიანები ხართ ზოგადად რა ხო და მინდა გირჩიოთ ერთი რაღაცა ამ გაჭირების ჟამს მეტი სიყვარული, მეტი პატივისცემა ერთმანეთის მიმართ და ბოღმა და შური მოუსმოთ ზოგადად ადამიანების აგებაში რა. ეგრე არ შეიძლება. ძალიან გვანადგულებს ეგეთი რაღაცა. ტერიც ფილოს ჩვენი ბოღმა და შური ისარგებლოს და გარედან ნენელა გუჭამს. ამიტომ ერთმანეთს თუ არ დაუჭამთ ჩემო მეგობრებო და ერთმანეთს თუ არ შევხრავთ ცოცხლად, ხო? ვერავინ ვერაფერს ვერ დაგვანდებს. მიყვარს სიყვარულით, ერთობით და ადამიანობით. მადლობა დიდი ყურადღებისთვის. ჩოხოსნები, მონაწილეობას ღებულობთ ყველა დღესასწაულზე. ჭირი იქნება, რხინი იქნება, საეკლესიო დღესასწაულები. ღებულობთ მონაწილეობას ქველმოფედებაში. მე ჯენგო საბუთებს გავაკეთებ ყველაფერს. საორგანიზაციო საბჭოში ვარ მე. ასე ვთქვათ, ახლებს ღებულობ, ახლებს ღებულობ, ხო და ჯენგო საბუთებს მოვაწესრიგებ და ჯენგო გახდება პატოც. პატოც ჩვენს გვერდზე. ჩემი რეკომენდაციით ჯენგო და პატო ორივე დავითობას 8 თებერვალს ორივე გახდება ჩოხოსანი. დავითობას იქნება ძალიან მაგარი, უმაგრესი ვლოგი, უმაგრესი ვიდეო, რომელიც არასდროს არ ყოფილა ქართულ YouTube-ში. ქრისტიანული ცხოვრება, მეგობრებო, ქართული, დავაფასოთ ჩვენი ფესვები, დავაფასოთ საიდანაც მოდივართ, საიდანაც მოდივართ. აი ეს დავაფასოთ მეგობრებო. ნაცვალ. სანამ იმენა ბოლომდე არ ჩავაკაკულე ფუტკარის თავში რომ მესმინა მეთქი. კაროჩე მანამდე ეხავდა პონტიდას ო ჯეგო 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 ჩემი დედას მიწავა. იმენ ორი ქართველი YouTuber-ი ხვდებით ჩოხოსნები და ჩოხოსანთა რიგებში უნდა შევიდეთ როგორც ქართველები და ელემენტარული ბრაცამ ბევრს მოუწოდებ რო გახდეს ჩოხოსანი და ქორწილებზე დღესასწაულებზე ჩოხით იაროს ქალაქში თუნდაც ძალიან მაგარი არის მუსტანგიდან რომ ჩოხით გადმოყვან. ცხენი არის ბოლო-ბოლო, ცხენი არ ყავს 4 ფეხა, მაგრამ 4 ბორბალზე ყავს ცხენი. ჩვენი მურიკო ეხა ქოქავს ჯაშუშს იქეთ დირანის მეორე მხარეს არის ტერი ჩასაფრებული და უნდა დაზვეროს ეხა. გაუშვას. მეფეს მოახსენოთ მე. ჩვენ ეკლესიის კარგებს შეიძლება. ხო ისე გამოიწერეთ ხეარული ფუტკანი, ა. გამოიწერეთ ხეარული ფუტკანი და უჭიროთ ხარი 10000 გამოწერზე ავიყვანოთ. აუ მართლა. მოჭოლე. კომეც მე 100000 მი. ბევრი არ მაკლია. აუ ჯენგოს ანხი უჭოლე 300 ბოი. 56000 მაკლია. ჩემს არხზე არ უნდა თქმა ახლა ჯენგოზე საუბარი არ შეიძლება და არ ჯენგოსთან არ შეიძლება ჩემზე საუბარი ისედაც უნდა მიხვდეს. საზოგადოება. ჩოხოსან დრონ ფელში. ხო ბიჭო, არა მტერი უნდა დაასბეროს იქე ჩასაფრებული არის მე წეგან მზახო. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ წმინდა გიორგის ეკლესიაში ეთო, ხო? ეთო, ეთო, ეთო. ეთობებო ზის
ძალიან მაგარი ქალბატონი. კეთილი პატიოსანი, წყნარი, მშვიდი. მე მე შემჩუ ამ შემდეგ ჩამხარკოთაში მოდით მოვიყვანთ შემდეგ. ვიბავ კაიბი შემყავს მიჭი კაიბი ჯემახანა და ორი წული შეერეგან არის ახალ მიანს. ვისაც რამე საშუალება გექნებათ, აი წმინდა გიორგის ეკლესიაში თუ მოხვდით, ეთობებოს ისე არ ჩაუვაროთ, რომ მინიმუმ არ მიესალმოთ. ბებო, ყავა სვაო? არა, არა, არაფერს არ ვერცხებ. შოკოლადები რომ მოგიტანო? არა, არ დახარდებო. თქვენ რა დაგახარდი ახახო, რომ ვიდოდეთ კეთყოდი. კარი, კარი, კეთო. არაფერი კაფე გარდა. ხოლო ჩვენ მე ამ შემდეგ რა ვიქნებ, რა გნახავ, ხო? ისე ნახერებს. და მე მე იმას ეს გაგა. მე შენ პირდები რომ ქუთაისში რომ ჩამოვალ აქ რომ მოვალ გნახავს. აუჩილებ ხომ ნახ. ხოლო მე იმას ეს გაგა, რომ მე кайფი გეფასი. აუ შოკოლადებს გიყიდი და. არა, გასვი, შეჭური, არ მეკიდო. მე შემდეგ რა დაგახარდი ფული. აი, ცოტა ჩამდა გემოქს ადველეგი. ძალიან მაგარი თვილიბებო არის. არაფერი, ერთი მაგეთია დახო. წავედით მაკდონალდსში. ო, ვიყიდე შოკოლადი. შოკოლადი იყიდა ჯენგო რაღაცა. 3 კუბიკი მეკუთვნის დღეს, ანუ ვარშლის მაგერ შემიძლია. შოკოლადი ჭამა და ვიყიდე რაღაცა. დიდი პროცენტობა კაკაოსი და მწარეაო, როგორ შეჭამა, მას გამყიდველმა მითხრა მაღაზიაში. ივან არის ის ერთია, რომ არ მიჭამე არაფერი, მსგავსი. ой ხა წავალ ფიტოქსი შევალ წავალს დალებს ჯენგო მე ჩაის დავლევ მე წავალ ვიდეოს გადასაღებად ჯენგო იღებს თავის ლოგს მე შენს რაღაცას გავაკეთებ ძალიან არ გამლანძღოთ ხა არაპროფესიონალიზმისთვის შევეცდები რომ ჯიგრულად გადავიღო რა ის რაც მინდა ორი დიდი მენიუ ბიგ მაკის და ჩიზ კეიკი აა არაფერი მეგობრებო წვანე ჩაი გათიშე კამერა წვანე ჩაი იველა შარში ვარ ბრა შარში წვანე ჩაი წვანე ეგიმს თხოვენ რომ თუ შეიძლება შოკოლადის თემა მოუყოდო მეთქი ანუ შოკოლადი რომ ჩამო მეთქი და კიო რომ სამი პატარა კუბიკი უნდა ჩამო შაქარიც მოგვიტანოს მაგრამ კაროჩი ძალიან მაგარ რაღაცას ვაპირებთ ხა რა უცებ ფული გვაქვს დაშლილი და დავარიგებ რა ის იტოქში ვინც იმსახურებს გიორგობა არის და მინდა რომ უცებ გავახაროთ რა წავედი პირველი ადრესატი გავჩით ეიტოქში რა. ბაბუ გამარჯობა. შეხმარები და ბაბუ. ბაბუ როგორ ახარ? როგორ ახარ? როგორ? გიორგობას გილოცავ. ჯიგარი ხარ. ეხა უყურე. გამომართვი ეს. არა, არა ბაბუ. აი რა სიზახი. დამხელი ცხოვრება ქონდა. კაი კაცი ხარ. გამილეულობა იყიდე რამე, კაი და ჭამე საღამოს. მადლობა, მადლობა შენ. გამარჯობათ. გამარჯობა. ჩაის მე? რაღაც თენზე და ედით ხო? ედით და რა. გაჭირება რა. რაღაც პატარა საჩქარო მოგცე ხო შეიძლება. და გაჭუქებები ჩაი. არა, არა, ჩაი. მე ისე სხვათა შორის ჩაი მიყვარს, მაგრამ არ მინდა. ანუ გაჭიქეთ რაღაცას. ცენჯერ გუტუნდები. გამომართ. ვაი, ბები. ატოშო ბები ამა. ჯანმრთელობას გისურვებ. მადლობა, ბები. შემოგემართ. დაიხარ. ხალბატონო, შეიძლება? ბატონო. ყოველ დღე ყიდით ამას? კი. თელ დღეს გამოვაში? კი. რამდენი ლარის არის აქ? 10 ლარს. 10 ლარის არის? კი. აა, დამპირდებით ერთ რაღაცას? რას? 20 ლარს მოგცემთ? ხო. და უფასოდ მიეცით ვის მოგთხოვთ? აი რა. ბატონო. ბატონო, მე სხვას უთხარი ასე რაღაც. ბატონო, რატო? აი აქ მოდი ერთად გავყიდოთ. აი ბატონო გავყიდოთ. გამომართვი ეს 20 ლარი. არა, არა, მასე. მასიზახი. არა, არა. მოდი ჩათვალე რომ ეს გაყიდულია 10 ლარი შენია. აი რა ხარ. არა, მიდი რა იყო? ანუ მოდი უფასო დავარიგოთ. ჩიბურექს ხო არ მიითმევთ? უფასოთ არის. უფასოთ. ანუ უბრალოდ ისე გიორგობა არის და მინდა რომ მიირთევთ. გიორგობა. რა არის? მი ფეთ. დიდი მადლობა. უფასოდ, უფასოდ. ხო, გიორგოვას გილოცავთ? დიდი მადლობა. თავს დაისარით. დიდი მადლობა. თქვენ რაღაც დაისარით. არა, გამართა. მოდი. ხო? მადლობა. ჩიბურეკი ხო არ გნებავთ? აი მე მადლობა, დიდი მადლობა. ერთი ცალი აიღე. აგერხეს არქისა, სარფეშია. ეგენაზოლე. მერთომ რაღაცა გაჟრებს ღვანდელ დღეს. აი ხან. არ გადაღავით ზურ. ხალბატონო, თქვენს აიღეთ ერთი. ბებია და ვერ პატივი. გამომართ. პატივი. აიხარე. ჩემი კაი.
ჩაიგდები, ჩაი გაჭუბე. არა, ბებო, გაიხარე, გაყიდე ჩაი შენ. ჩიბურეკი ვარგნებათ უფასოდ. ეხა დავიჯერო ჩიბურეკი არ უყვარს არა ვის? ხوار მიიჩნევდის, ბავო. იორგობასთან დაკავშირებით უფასოდ უფასოდ ვარიგებ. აი, ჩიბურეკს ვარ მიიჩნევ, ბატონო. ხوار მიიჩნევდი უფროსო. ჩიბურეკს ვარ მიიჩნევ. ჩიბურეკს ვარ მიიჩნევ, ბიჭებო. ჩიბურეკს მიიჩნევ, გოგოი, ბავო. უფასოდ იორგობასთან დაკავშირებით. ცოტა შეჭამეთ. ცოტა შეჭამეთ. აი, აგე, მოდი ყავლებს უყიდეს ქალბატონო. აბა ჩიბურეკი, ქალბატონო ჩიბურეკი ხوار გინდა. უეჭველი, მოდი აიღეთ ცალი. უფასოდ არის. ჭამეთ გოგოებო, ჭამეთ. გამომართ ჩიბურეკი რა. შეჭამე ქალბატონო, თელი დღე აქ ხარ ვაჭრობ. გიორგობას გილოცავ. რავას დაესწარი. თელი დღე აქ ხარ ვაჭრობ. ერთი ცალი ჩიბურეკი. არაფერს არ გიზას, მაგრამ ცოტა ძალას მოგამატებს. ჩიბურეკს მიირთმევთ? გამომართ. გიორგობას გილოცავ, უფროსო. ჩიბურეკი გამომართვი ერთი ცალი. მოიცა? აი, ჩემ თავს გიორგობას გილოცავ, რავას დაესწარი, უფასოდ მიიღე. მიირთვი. მიდი, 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 მიდი. ჰა? ცელოფანში ჩადევი, ჭამე, ცოტა ჯანზე მოხვალ. კაღო. ვერ მიირთმევთ? ვერ დაგლოცოთ? მიირთ. ვერ დაგლოცოთ? აი, რა, ჭამე, შენ მაინც იცი, ვიცი გაგეთ. არა, არა, რო ურგეკადო, მერ დაგლოცოთ. მიდი. ჩიბურეკს შეჭამთ? რატო? არ გინდათ? არ გიყვართ? ნაგამ დამარტყა ჩემო. გილაღამ წინ. ჩიბურეკს მიირთმევთ? გიორგობას გილოცავ. მადლობა, აი ხა. გიორგობას გილოცავ, ქალბატონო. ერთი ჩიბურეკი ჩვენგან გამოგვართი. შეგარგოთ ღერთმა. შეგარგოთ ღერთმა. ჩიბურეკს მიირთმევთ, ქალბატონო? არაფერი არ გეს. უფასოდ. დაომართვი გიორგობას გილოცავ. მრავალს დაესწარი. მადლობა, გაგაზრიეროთ ღერთმა. ვсё. ესეც ასე. მადლობა შენ რომ დაგვეთახმე ამაზე რა. წარმატებები. ნახევარი შენთან. ბებო, აქ რამდენი ლარი салფეთქია? არ ვიცი, რამდენი? მაინც? არ ვიცი. შენი აზრით? ერთი 30 ლარი? ხო. კაი. ა გამომართვი. აა და რა ვიცი, ეს გაყიდე თუ გიდა თუ გინდა წადა ისვენე. მადლობა. კარგად იყავ. მადლობა დიდი, გაიხარ. აბუ გიორგობას გილოცავ. რავას დაესწარი. როგორ ახარ? კბილეულობა გიყვარს? გიორგობა შეიძლება მოგილოცო განსაკუთრებულად? აი ეს გამომართვი და რამე იყიდე რა შენთვის, ტკბილი რაღაცა შოკოლადი. რაზე? და ტკბილი სიბერეს გისურვებ. რაზე იხარჯებ? არა უშავს, მამომართვი. წარმატებებს გისურვებ. მადლობა და იმრავლოს შენი სანა ქართველები. აი კაცი. შემოგვიდა, წამო გავიდე. დიდი მადლობა. წარმატებები. მადლობა. წარმატებები ასევე გესურვებ. რავას დაესწარი. ყველა დაბიჭდე, გესურვებ წარმატებებს. გაიხარ. აა და უფასოდ მიეცივინეს რა. აი მე. ეს შენ. არ მინდა ისე. გამომართვი რა. დიდი მადლობა. გიორგობას გილოცავ. თქვენ სულ კარგად იყავით. გაიხარეთ. მრავალი გიორგობა გაგიტენოთ უფალმა. გაიხარ. ვინ მეს მიეცი უფასო? კი, მიეცე, მიეცე. ვის გაგიხარდება? რეგერ, მიეცე მოდოს. გაიხარ. გამარჯობა უფასო. გილოცავ გიორგობას. რავას დაესწარი. როგორ ახარ? ერთი საჩუქარი შეიძლება გაჩქოთ? აი საჩუქარია პატარა, ოღონდ გულით. გიორგობა რო არის? მაგითო მინდა რომ საჩუქარი მოგცე. შეიძლება? რა არის გააჩნია? გული? გული? ხო, შოკოლადი რო იყიდო, ტკბილეულობა ხო შეიძლება? მადლობა. დაიხარე. შემოგევლო. რამდენი წლის ხარ? 78. არა, არა, ხო 78. დაიხარე. კარგი ვარ. წარმატებებს გისურვებ. ბიჭოთე, მადლობა. შემოგევლო. მადლობა. წარმატებები, რავას დაესწარ. მადლობა, დაიხარე. ის დაესწარ. ბაბუ გამარჯობა. გიორგობას გილოცავ. რავას დაესწარი. ეს გამომართვი რამე იყიდე შენთვის. ძალიან გთხოვ რა, მეწინე. აუ მოდი ჩაგერთო. ციგარი. გიორგობას გილოცავ. ეს რამდენი ლარის ლიმონია აქ? ო. რამდენი სიქნება? კილო 51 ღირს? არა. აბა? 90 კილოს. აა ერთი 30 ლარის არის? გიორგობას გილოცავ. რავას დაესწარი. ესე აქ გილას გამოდიხარ სამუშაოდ და ამემდე აქ ხარ? 7 საათამდე? მეტი დიანობანდეს გაჩერები ხარ? არა. ამდენი წიგზანები?
იცით რა რატომ გისურვებთ ესეთ კითხვებს? მე ბები არ მომყავს, გარდაცვლილი მომყავს ორივე რა. დედის ფედანას და მამის ფედანას და ეს ქალბატონები მიყვარს ძალიან. ბებია ქალბატონი. ყავთ შვილიშვილი. მოდი კვილეულობები უკეთე, საღამოს მიუტანე გიორგობა მიუძოს. გამო გახვეწე. ძალიან. ჯიბეს არ აგარ. შო, ჩაიდე ჯიბეს. წარმატებებს ისე. რავას დაესარი. ისურებ ჯამრთელობას და ბედნიერებას. საჩუქარი მინდა მოგცე გიორგობასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. კარგი სიბერეს გისურვებ და ყველაფერს აუკეთესო. წარმატებები. ხო, გენაცვალ. შეიძლება ჩამოვშლე ცოტა ხანი დავისვენო. ძალიან დავიღალ. ეგე ჩამოვშდე. მაგერ ჩამოვშდები საკეთილი იქნება. მერე რა უკიდან ამივლია. როგორ ახართ? გაიხარე. გიორგობას გილოცავ. რავას დაესწარით და ისურვებთ ყველაფერი კარგს. საჩუქარი მინდა მოგცე. შეიძლება. გიორგობასთან დაკავშირებით. რატო იცი აი ბებია მე დაუყოლი მყავს და მიყვარს ბებიები. და მინდა რომ ბებიებს პატივი ვცე სულ. მინდა რომ გისურვოთ კბილი სიბერე ზოგადად და აი ხოდა ვაიმე ეს გამომართვით ორთავე აი აი აშე ასე დედა გამომართვი ვაიმე ეს ახლა ძალიან ისაა შედა რა კარგ სიბერეს გისურვებ მადლობა წარმატებები და მრავალსაესალი ბებო გამარჯობა გიმარჯოს ბებო რავა ხარ როგორ ახარ მადლობა, შენ როგორ დარ? მადლობა არამეშავს. გაიხარე, ბრავალ გიორგობა და შენც ასე. გაიხარე. შენც ასე ეს კვერცხებს ყიდი? ხო. რა ღირს? 50 რა ვქნა, მეგო წამის ფული არამა. შემოგევლე. ნავაზა ეს არის. არა, ბებო, არ მინდა. თუ აი არა, ბებო. ხო, რო დამინახე, ხო შეგიყვარდი ეგრევე. ხო და თუ გიყვარვარ გამომართ. არა, გე. ჯიბეს ადაგა. აი ეს. გაიხარე. წარმატებებს გისურვებ. გახარებას გისურვებ. შენც კიდე გახარებული ვიყავი. გახარებ. კვილა მეყოლე სულ. გახარებ. ღეში რამდენს აკეთებ ფულს? რა ეს მაგას. ეხა სიმართლე მითხარე. აი ეს ზოგადად. ამ მომატულო ალალი თვალები გაქვს და იცოდე ვერ მოტყუდები. მე რა მოგასგო რა მოსასგო რა დაავადები რა მეწრო. ხო და რამდენს აკეთებ ღეში? მე აშვაგე აგე რა თუ გარეთ გავკლედი გამოსო ვიბაკი გიდასიო. მაინც არის, პურის პური არის. გიორგობას გილო, სადა მრავალს დაესა. აი ხარ მეგობარო. დიდი მადლობა. შემოგევლე. აი კაც, ერთი ორ კაც უფასოდ გადაატანინე სადმე რამე, რა რო დაჭიდეს. კი ბატონო, წავა პლას დაკვაჯეს. არა, მადლობა, არ ვსვამ. პროსტა უფასოდ მოემსახურე ვინმეს რო დაჭიდეს, ა? ერთ ხელმაინც. გიორგ არ გამომერჩევია, ხოლმე როგორ დაიქვავი? არა, გიორგობა არის და მაინც პატივი ეცი ვინმეს. ჯიგარი ხარ, კარგად იყავ. დადი და იზაიყვა თუ და ბაღში გაგატარე, მაგა ჩემბა გარა. აი კაც. აი კაცო, ერთადერთი უბრალოა. მადლობა. კარგად. ზეა, დავაგერგობას დასარ. მადლობა. წარმატებები. მადლობა. და ყველაფერ გამძლეობა მოხსნის. გაიხარე, მადლობა. აუ, ეს ქალბატონი მაგალი შემიყვარდა, მოდი და ჩაგეხუტო. უფალმა გამკირა, ბებო, უფალმა ჩვენსკენა, ბებო, თქვენ არა. მაგემა გაგვტირა თავრობა, ბები. აი, თავრობა არ გვინდა. არ გაიხარე. თავრობა არ გვაინტერესებს ჩვენ. არა, მიც ბები შენ გეიხარე ბები. ჩვენი საქმე. რა მადლი მიქები. შემოგევლა. გადაგვიდე ბები სურათი. ჩაის ღიდი საგერი კუთხეში, ხალბატონი. და ხო, ბები. აი ამ კუთხეში. გემრიელი ჩაის ღიდის და ანე ჩაი. მეკედე ჩაი. წარმატებები ხალბატონ. 1 2 3 4 5 6 15 არის არის? კი. ა? კაი. ერთი 5 ცალი ვინმეს აჩუქეთ უმოუნდა რა? კაი, რა ეს რა გამოვიდა? აი, გიორგობა არის და მაგიტო. კაი, მადლობა. გილო ცარავას და ეს. რავას და ეს წადე. მე რა ხურდა ხომ უნდა მოგცე რატომ? რა ხურდა? ა, აჩუქეს ეგ. ხო, ეს ფული თქვენია და 5 ცალი აჩუქეთ. ყველა არა. დიდი მადლობა. ყველა არა. რამდენი შეგ გაგიხარდება იმენი აჩუქეთ. აი ხარ. მართლა დავარიგე ყველა. წარმატებები. ეხა დავყვე პატოს რა. ჯეგო მაგა ოპერატორი ქვეყნის ფული გარიგა პატონ ჯეგო მაგა ოპერატორი აუ არ მიყიდა ბიჭო ხავა ა შეიძლება ასე იმენა პაპარაციო შეჩემ ებო გამარჯობა
გილოცავ გიორგობას. რაღაც დაიწამე. ყველაფერს საუკეთესო მისცემ. დაიხარე. ეს საჩუქარი ხარ გავომართე შენგან. მეწინ. იცი რა არის გიორგობას? წვალობ არ ნიდა ხელი გავა. გიორგ არა, ეგ არ ნიშნავს მაგას ხელია თქვენ და მე არ დამინახია თქვენგან ხელი გაწევა. მე უბრალოდ მინდა რომ გაჩუქო. გამიგე? რომ წვალობ ესე რაღაცა ჩათვალე რაღაცა ვიყიდე რა. ხო ხთები? ჩათვალე რომ რაღაცა ვიყიდე. მადლობა დებო, გაიხსნა. რა ვაზაა ეს? კარგად იყავ, დებო, გეხოტონო შენი ოჯახი. წარმატებები. მადლობა, გაიხსნა. მოვჭით ესეთ მაგარ საქმეს, ყველაზე ხარ ძალიან გასწორებულში ვარ და მაგარი ემოციების გამო ვარ დაღლილი რა. ჩემი მაყურებელი მიჩვეულია მაინც ჩემგან ესეთ ვიდეოებს. ყოველას მოგმართოთ იმ ბნელ ადამიანებს ზოგადად, ვინც ვერ აზროვნებთ და რაღაცეები. ამას იმიტომ არ ვაკეთებთ, რომ რაიმე სახის პიარი გავიკეთოთ. ამას ვაკეთებთ იმიტომ რომ თქვენს გადამოგედოთ ესეთი რაღაცა იმ ბნელებს და გაუგებრებს ვინც ხართ. ქუჩაში მოხუცი ხალი რო შეხვდებათ ესე დამჟარი, აჩუქე რა, რა საშვალებას გაქვს რა. აი თუნდაც ეს დღესასწაულებს. თქვენში ერთხელ შემოგთავაზეთ ესეთ კარგ ვიდეოებს. ძალიან მაგარი დავიღალე, ხა ძალიან ბევრი ვიარეთ და სიკეთე გადამდები, აკეთეთ სიკეთე მეგობრებო და გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს. ამ ვიდეოს რო ნახავთ, გიორგობა აღარ იქნება. და მოგვიანებით გილოცავთ გიორგობას. მრავალზარისტარით გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, ჯანმრთელობას და ყველაფერს კარგს. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო გვერდი დგომისთვის. ანუ სიგეთი არის გადამდები და ძალიან ვთხოვ ჩემს მაყურებელს. რაიმე კარგი მომენტი ამოჭრას, დადოს TikTok-ზე, დადოს Instagram-ის თორებზე, მოგვნიშნოს ჩვენ და ასე შემდეგ. მადლობა უღრმესი რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენი არხის სპონსორი არის ენერგეტიკული სასმელი კაბისა, ჩვენი სპონსორი არის თურქეთიდან G საიტი, სადაც შეგიძლიათ გამოიწეროთ ნებისმიერი ამანათი თურქეთიდან ჩამოიტანოთ, ასევე ჩვენი არხის სპონსორია MasterShop G, სადაც შეგიძლიათ გამოიწეროთ მობილური აქსესუარები და სხვა ნივთები, რაც კი გჭირდებათ ზოგადად მსგავს სფეროში, მობილური ჩარჩოები, რონები, ყურსასმენები და ბევრი სხვა რამ. ჩვენი სპონსორების ლინკები იქნება აღწერაში. პირველი ლოგია ესე რომ გადავიღე, ჩემი ხელით კამერა ეს დავიჭირე და გადავიღე და ნენელა დავხვეწავ, აქამდე უნდა დამეხვეწა ეს, მაგრამ ნენელა დავხვეწავ და უფრო უკეთესად გადავიღე. აბა ხეთ და აბა ხოთ. წარმატებები. გილოცავთ კიდევ ერთხელ გიორგობას, მრავალზე ისწარებ და გილოცავთ კიდევ ერთხელ მრავალ კარგ დღესასწაულებსაც. წარმატებები.